ჩრდილოები, რომლებსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, მსოფლიოში ყველა ადამიანისათვის ცნობილია. ცნობილია მათზე გამოსახული სიუჟეტებიც. მაგრამ აბა დავაკვირდეთ, ვცნობ თუ არა სახეზე ადამიანებს, რომლებიც გამოსახულნი არიან ამ ნამუშევრებზე. ეს პეტრე მოციქულია. ეს მკვდრეთით აღდგენილი ლაზარე. ესეც მკვდრეთით აღდგენილი ლაზარეა. ეს კი კვლავ პეტრე მოციქული. თუმცა სხვადასხვა ეპოქაში, სხვადასხვა მხატვრის მიერ შესრულებულ ტილოზე გამოხატული პიროვნება ერთმანეთს სრულიად არ გავს. თითოეული მათგანი მხოლოდ ხატვრის ფანტაზიითაა შესრულებული და მათ თითქმის ყოველთვის ჰყავთ კონკრეტული ნატურა. ახლა კი მართლმადიდებლურ ტაძრებში სხვადასხვა საუკუნეების ფრესკებს გადავავლოთ თვალი. სიუჟეტი ყველასათვის ცნობილია, მაგრამ დავაკვირდეთ სახეებს. ეს ისევ პეტრე მოციქულია. ეს კი მკვლეთით აღდგენილი ლაზარე. ფრესკები და ხატები სხვადასხვა საუკუნეებშია შესრულებული. სახეები მართლმადიდებლური კანონიკისათვის დამახასიათებელი, ტრადიციულია, მაგრამ მსგავსების თვალსაზრისით ისინი სრულიად განსხვავდება ერთმანეთისგან. ფრესკებზე, თუ ცნობილ მხატვართა ტილოებზე, სხვადასხვა დროს შესრულებულ ნამუშევართა შორის ერთადერთი სახე, რომელსაც ცნობთ, მაცხოვარი, იესო ქრისტე გახლავთ. კი ფიქრია დოდესმე, თუ საიდან შეიძლება სცოდნა და კაცობრიობას, როგორ გამოიყურებოდა ქრისტე, მაშინ როდესაც ჩვენ არ გაგვაჩნია არავითარი აღწერილობა მისი გარეგნობისა. არცერთ კანონიზირებულ სახარებაში და აგრეთვე აპოკრიფულ სახარებებშიც საუბარი არ არის მაცხოვრის გარეგნობის შესახებ. და მიუხედავად ამისა, ყველა ხატმწერმა, ყველა მხატვარმა და უბრალოდ ჩვეულებრივმა მოკვდავმა ზუსტად იცის, თუ როგორ გამოიყურებოდა მაცხოვარი ამ ქვეყნიური ცხოვრების ჟამს. ამ ინფორმაციის მატარებლად ხელთუქმნელი ხატებია მიჩნეული, ანუ გამოსახულებები, რომელიც მაცხოვარმა თავისი ამ ქვეყნიური ცხოვრების ჟამს თავადვე დატოვა. ქრისტიანული სიწმინდეები, სასწაულმოქმედი ხატები, მაცხოვრისა და მოციქულთა ამ ქვეყნიური ცხოვრებიდან დარჩენილი არტეფაქტები და წმინდა ნაწილები მთელს მსოფლიოში სხვადასხვა ადგილებშია. ჩვენი ფილმის ინტერესითა და კვლევის საგანი იტალია გახლავთ. უპროსწორად რომიდან დაახლოებით 40 კილომეტრში მდებარე პატარა სოფელი მანოპელო, რომელშიც უზარმაზარი სიწმინდე ინახება. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით პილიგრიმთა ერთი ჯგუფი ამ უდიდესი სიწმინდის გადასაღებად გაემგზავრა. იდეა საქართველოში წმინდა ცეცხლის ჩამომბრძანებელი ჯგუფის ხელმძღვანელს, ქალბატონ ციწოგე მაზაშვილს ეკუთვნოდა. თუმცა სანამ უშუალოდ იტალიაში ვიმოგზაურებთ, გადავინაცვლოთ იერუსალიმში.
გავუყოთ გზას, რომელსაც ვია დოლოროსა, ანუ ტანჯვის გზა ეწოდება, და რომელიც მაცხოვარმა პილატეს სასახლიდან ჯვარცმამდე და აღდგომამდე გაიარა. ეს გზა 14 გაჩერებისაგან შედგება და ყველა ადგილას, სადაც მაცხოვარი შეჭერდა, ეკლესია აგებული. ვია დოლოროსას 14 გაჩერებიდან ერთ-ერთს ვერონიკას სახლის ადგილად მოიხსენიებენ. ეს ის ადგილი გახლავთ, სადაც იესო წაიქცა და იერუსალიმელმა ქალწულმა ვერონიკამ თავისი ცხვირსახოცით მას სახე შეუმშრალა. მაცხოვრის სახე სასწაულებრივად ცხვირსახოცზე გადავიდა. ამ სცენის ამსახველი არაერთი არაჩვეულებრივი ტილო კარგადაა ცნობილი ჩვენი მაყურებლისათვის. კათოლიკურ სამყაროში ძალიან დაფასებულ წმინდანს ვერონიკას უნიკალური ქანდაკებების ნახვა შეგვიძლია რომის წმინდა პეტრეს ტაძარში, წმინდა მიხეილის ხიდზე. ქანდაკებაზეც და ყველა ტილოზეც ვერონიკას ხელში უჭირავს ნაჭერი, რომელზეც ქრისტეს სახეა გადასული, და ეს ნაჭერი ოდითგანვე მაცხოვრის ერთ-ერთ ხელთუქმნილ ხატად ითვლებოდა. იერუსალიმში ყველა წმინდა ადგილის აღმოჩენა და შემდეგ უკვე ამ ადგილებში პირველად ტაძრების აგება და არაერთი სიწმინდის იერუსალიმიდან ევროპაში წამოღება იმპერატორ კონსტანტინეს დედას, წმინდა დედოფალ ელენეს უკავშირდება. სწორედ დედოფალ ელენეს სახელთან, რომელმაც რომაელი მანდილოსნების დიდამალასთან ერთად იმოგზაურა იერუსალიმში, ის დაკავშირებული ვერონიკას თავშლის, ტურინის სუდარის და სხვა არაერთი უზარმაზარი სიწმინდის ევროპაში მოხვედრაც. მაგრამ აქ მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია ერთი ფაქტი. ვერონიკაზე, როგორც პიროვნებაზე, საუბარი არ არის არცერთ კანონიზირებულ სახარებაში, არც აპოკრიფულ ტექსტებში. ეს სახელი გაცილებით უფრო გვიან, შუა საუკუნეებში გაჩნდა. თანამედროვეობის საეკლესიო სიწმინდების ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური მკვლევარი, მამა ფაიფერი, რომელიც დიდი ავტორიტეტით სარგებლობს სამეცნიერო წრეებში, მიიჩნევს, რომ ვერონიკა მოგონილი პიროვნებაა, რომ ის არ არსებობდა, ხოლო სახელი ვერონიკა გახლავთ კოდირებული სიტყვა და ბერძნულიდან შემდეგნაირად ითარგმნება: რწმენა ხატისადმი. ხოლო იმ ფაქტს, რომ ვერონიკა ქალია, მეცნიერები შემდეგნაირად ხსნიან: ჯვარცმიდან მესამე დღეს მაცხოვრის საფლავთან მივიდნენ ქალები, მენელსაცხებლე დედები. სწორედ ქალებს, მარიამ მაგდალინელს და სხვებს, დახვდათ გადაგორებული საფლავის ლოდი და სწორედ მათ შეიტყვეს პირველებმა მაცხოვრის აღდგომის ამბავი. ქალებისავე ხელში გადავიდა სუდარა, რომელშიც მაცხოვარი იყო გახვეული, და ის პატარა ნაჭერიც, რომელიც ებრაული რწმენის შესაფერისად მიცვალებულს სახეზე ეფარა. სწორედ ამიტომაც მკვლევარები მიიჩნევენ, რომ კოდორის სახელი ვერონიკა, რაც რწმენას ხატისადმი მოასწავლებს, ქალია, ანუ ამით ხდება მინიშნება იმისა, რომ ხელთუქმნელი ხატი სწორებ ქალებს გადაეცათ. ამ უმნიშვნელოვანესი არტეფაქტების აღმოჩენა და ევროპაში წამოღება, როგორც მოგახსენეთ, წმინდა დედოფალ ელენეს უკავშირდება. დედოფალმა ელენემვე ევროპაში წამოიღო ორი უმნიშვნელოვანესი სიწმინდე: სუდარა, რომელშიც მაცხოვარი გახლავთ გახვეული, და ნაჭერი, რომელიც მას სახეზე ეფარა და რომელიც ვერონიკას თავშლის სახელით გახდა ცნობილი. ტურინის სუდარაც
და ვერონიკას თავშალიც საუკუნეების განმავლობაში აღმოსავლური ქრისტიანობის მართლმადიდებლობის ცენტრში კონსტანტინოპოლში გახლდათ დაბრძანებული. Ამასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვან ცნობებს გვაწვდის ჯვაროსანი რობერტ დე კლერმონი, რომელსაც ეკუთვნის კონსტანტინოპოლის ცნობილი აღწერა და რომელიც გახლდათ მონაწილე ჯვაროსნების მიერ დარბევისა. Სწორედ ამ რობერტ დე კლერმონმა იხილა აია სოფიას ტაძარში გამობრძანებული სიწმინდა ოქროს ჯაჭვებით დაკიდებული მაცხოვრის სუდარა, რომელსაც ტურინის სუდარას ეძახიან და რომელიც სწორედ ჯვაროსნების მეშვეობით ჯერ საფრანგეთში, ცოტა მოგვიანებით კი იტალიაში აღმოჩნდა. რაც შეეხება ვერონიკას თავშლის სახელით ცნობილ ტილოს, კლერმონისავე ცნობით ის ვაქერნის ტაძარში იყო დაცული და მომლოცველებს მასთან მიახლოების საშუალება ყოველ პარასკევს ჰქონდათ, სიმბოლურად მაცხოვრის წამებისა და ჯვარცმის დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია ერთი ფაქტი, რომელსაც კონსტანტინოპოლის აღწერაში რობერტ დე კლერმონიც აღნიშნავს. ის წერს: კონსტანტინოპოლში ქრისტეს ყველა გამოსახულება ერთმანეთს გავს, ასეთ ქრისტეს ჩვენ ჯერ არ ვიცნობთ. საქმე ის გახლავთ, რომ იერუსალიმიდან წამოღებული ხელთუქმნელი ხატები, მაცხოვრის გამოსახულებები, სწორედ აღმოსავლური ქრისტიანობის ცენტრში, კონსტანტინოპოლში მოხვდა. ამიტომაც მართლმადიდებლურ ტაძრებში იქნება ეს სინას მთის ტაძარი, რომლის მაცხოვრის ხატიც უძველეს გამოსახულებად ითვლება. ქართულ ხატწერაში, ბიზანტიურ იკონოგრაფიაში თუ ფრესკულ მხატვრობაში ქრისტეს სახე კანონიზირებულია. მას დანახვისთანავე ყველას ცნობს, რასაც ვერ ვიტყვით პირველი საუკუნეების, მაგალითად რომის კატაკომბურ მხატვრობაზე, სადაც ნახატის სიუჟეტის მიხედვით შეგვიძლია მიხვდეთ თუ რომელია მაცხოვარი. საქმე ის გახლავთ, რომ ევროპაში მხატვრები საკუთარი ფანტაზიით აკეთებდნენ ბიბლიის დასურათებას თუ ამა თუ იმ სიუჟეტის დახატვას, რადგანაც როგორც მოგახსენეთ, არცერთ სახარებაში საუბარი ქრისტეს გარეგნული აღწერილობის შესახებ არ გახლავთ. თუმცა სურათი კონსტანტინოპოლის დარბევის და სიმდიდრის ევროპაში წამოღების შემდეგ სრულიად შეიცვალა. ჯვაროსნებმა გაძარცვეს კონსტანტინოპოლი, გადაწვეს და აუარებელი სიმდიდრე და სიწმინდეები ზღვით ევროპისაგან წამოიღეს. ყველაზე დიდი ნადავლი ვენეციის დოჟ დანდალოს ერგო წილად. კლერმონისავე ცნობით 6 უზარმაზარი ხომალდი დატვირთული განძითა და სიწმინდეებით ვენეციისაგან გამოემართა. ამ სიწმინდეთა შორის იყო ტურინის სუდარა და ვერონიკას თავშლის სახელით ცნობილი ტილო. ჩვენი ინტერესის საგანი ვერონიკას თავშალი გახლავთ, ამიტომაც ვენეციიდან მას რომში გაუყვებით. დანდალომეს საოცარი საჩუკარი რომის პაპს მიართვა. პაპის ბრძანებით ვერონიკას თავშლის სახელით ცნობილი ტილო წმინდა პეტრეს ტაძარში გამოიკიდა და გამოიცა ბულა, რომლის მიხედვითაც ყველა მხატვარი ვალდებული იყო გადაეხატა ქრისტეს სახე და ეს კანონიკა დაეცვა შემდეგ ყველა თავისი ნამუშევრის შესრულებისას. ვერონიკას თავშლის სახელით ცნობილი ტილო საუკუნეების განმავლობაში წმინდა პეტრეს ტაძარში იყო გამოფენილი. ვიდრე მე-16 საუკუნეში რომს უზარმაზარი უბედურება არ დაატყდა თავს, ესპანელთა უდიდესი არმია რომს შემოესია და მთლიანად გაძარცვა. პაპი ბენედიქტე დე მედიჩი იძულებული გახდა ვატიკანი დაეტოვებინა, სანტ არქანჯელოს ტაძარში ჩაკეტილიყო. შემდეგ ცოტახანში კი სრულიად დაეტოვებინა რომი. ესპანელებმა მარადიული ქალაქი გაძარცვეს, გადაწვეს და თითქმის მიწასთან გაასწორეს. განადგურებულ ნივთებს შორის კაპუცინმა ბერმა აღმოაჩინა თითქმის მთლიანად დამწვარი ვერონიკას თავშლის სახელით ცნობილი ტილო.
ცნობილი ჟურნალისტი, ხელოვნებად ცოდნა და მკვლევარი, პაულ ბადე, რომელმაც მეოცე საუკუნის ბოლოს დაიწყო მუშაობა გაუჩინარებული საეკლესიო სიწმინდეების კვლევაზე. პაულ ბადეს გაუჩნდა აზრი, რომ ტილო არ იყო ვერონიკას თავშლის ორიგინალი. წლების განმავლობაში ის ეძებდა პასუხს ამ კითხვაზე, მაგრამ ყველაფერი საიდუმლოებით იყო მოცული. ერთ დღეს მოუწია მოგზაურობა აბროცოს მთებში, ერთ პატარა სოფელ მანოპელოში, სადაც პატარა ეკლესიაში შევიდა. დაიხილა სიწმინდე, რომელიც საუკუნეების განმავლობაში ადამიანთა თვალთაგან შორს ამ პატარა ეკლესიაში იყო დაცული. ეს ვერონიკას თავშლის ორიგინალი გახლდათ. პაულ ბადემ კვლევა უკვე თვითონ ამ ტაძრის არქივებში დაიწყო, სადაც მიაკვლია ერთ ძალიან მნიშვნელოვან ცნობას. პაპ ბენედიქტ დე მედიჩის დაცვის უფროსი ანტონიო დე სენ მანოპელო, ამ ადგილების თავადი და სინიორი, პაპის მიერ ვატიკანიდან გარიდებულ სიწმინდეთა უდიდესი ნაწილი გადარჩენის მიზნით მან სწორედ თავისი მშობლიური სოფლის ტაძარში გადმოიტანა. ახლა უმნიშვნელოვანესი იყო დამტკიცებულიყო, იყო თუ არა ეს ნამდვილად ვერონიკას თავშელი და საერთოდ როგორ და რა პირობებში მოხდა ნაჭერზე მაცხოვრის სახის გამოსახვა. იმ შემთხვევაში თუ გავითვალისწინებთ, რომ ვერონიკა როგორც პერსონაჟი საერთოდ არ არსებობდა. პირველი და უმნიშვნელოვანესი კვლევა, რომელიც ჩაუტარდა ტილოს გახლდათ, თავად ნაჭრის, მისი სტრუქტურის კვლევა. ნაჭერი გახლავთ ბისონი, უიშვიათესი ქსოვილი, რომელიც მიდიებისა და მოლუსკების ცაფებისაგან მზადდება. ამ ქსოვილისაგან ამზადებდნენ კრეცაბმელებს ტაძრებისათვის, სამეფო ოჯახის პირად ნივთებს. მისი ქონის საშუალება ჩვეულებრივ ადამიანს არ ჰქონდა. ამიტომაც ვერონიკა მართლაც რომ არსებულიყო, მსგავსი ნაჭერი მის ხელში ვერაფრით აღმოჩნდებოდა. დიდი კვლევის და გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ნაჭერი ბისონი მაცხოვართან იოსებ არიმათიელის მეშვეობით მოხდა. იოსებ არიმათიელი, რომელიც უმდიდრესი ადამიანი გახლდათ, რომელსაც ეკუთვნოდა დამგრძელავი ბიურო დესმან კიდუშა და ასევე ის ადგილი, სადაც მაცხოვრის საფლავი და შემდგომ მისი აღდგომის ადგილი მდებარეობს, ფარულად ქრისტიანი იყო. სწორედ მან გამოისყიდა მაცხოვრის სხეული რომაელებისაგან. მან უზრუნველყო მისი ნელსაცხებლებით გაპატიოსნება. მანვე მიიტანა ტურინის სუდარის ნაჭერი და შესაბამისად განსაკუთრებული სიყვარულისა და თაყვანისცემის ნიშნად ბისონის ნაჭერი, რომელიც ებრაული ტრადიციის თანახმად განსვენებულს სახეზე აფარია. აქ კიდევ მნიშვნელოვანი და ხაზგასაზმელია ერთი ფაქტი, რომელიც ამ სიწმინდის განსაკუთრებულობას უსვამს ხაზს. ბისონი გახლავთ ნაჭერი, რომელიც არ იღებება, მასზე არ იხატება. ბისონი საღებავს არ იღებს, ამიტომ ცხადია, რომ გამოსახულება მასზე სასწაულებრივად არის გადასული. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა ის ანალიზი, რომელიც ვერონიკას თავშლის სახლით ცნობილ ამ ტილოს და ტურინის სუდარას ჩაუტარდა. ლაზერული გამოსახულებები ფოტოგრაფიული სიზუსტით ემთხოვა ერთმანეთს, მაგრამ არის ერთი დიდი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი განსხვავება. ტურინის სუდარაზე გარდაცვლილი ადამიანის გამოსახულებაა გადასული, ხოლო მანოპელოს ხელთუქმნელ ხატზე ცოცხალი ადამიანია, თვალგახელილი. მართალია ნაცემი, ნატანჯი, მაგრამ მაინც ცოცხალი. სხვადასხვა განათებაზე ხატი სრულიად სხვადასხვაგვარი ხდება. მასში ატანს მზის შუქი. დღის სხვადასხვა მონაკვეთში ის ან ფერმკვთლდება, ან უფრო მკვეთრი ხდება. თუმცა დავუბრუნდეთ ტურინის სუდარის და ვერონიკას თავშლის მსგავსებასა და განსხვავებას. თუ ტურინის სუდარაზე გარდაცვლილი ადამიანის გამოსახულებაა გადასული, ვერონიკას თავშალზე ცოცხალი ადამიანია. ერთი შეხედვითვე თვალშისაცემია თვალების ასიმეტრიულობა. ტილოზე გამოსახული ადამიანი თითქოს ახალგაღვიძებულია. ერთი თვალი უფრო კარგად აქვს გახელილი, მეორე უფრო ნაკლებად. ისევე როგორც ტურინის სუდარაზე, მანოპელოს მაცხურის ხატზეც დადასტურდა, რომ გამოსახულება ნაჭერზე ძალიან მაღალი ტემპერატურის შედეგად არის გადასული. ამ უზარმაზარმა ტემპერატურამ ნაჭერი არ დაწვა,
ფიზიკოსები ამ ფაქტს ვერ ხსნიან. საეკლესიო სიწმინდე და მკვლევარებს კი ამასთან დაკავშირებით შემდეგი აზრი აქვთ. ტურინის ცუდარა, განსვენებული მაცხოვარი და უმაღლესი ტემპერატურა, რომელმაც მაცხოვრის ფოტოგრაფიული გამოსახულების ცუდარაზე გადასვლა განაპირობა. ვერონიკას თავშლის სახელი ცნობილი ხელთუქმნელი ხატი, თვალღია ადამიანი, რომლის გამოსახულებაც ტილოზე ასევე უზარმაზარი ტემპერატურის შედეგად გადავიდა. და ვნების კვირაში, აღდგომის წინ, დიდ შაბათს გადმოსული, ღვთაებრივი ცეცხლი, იერუსალიმში, მაცხოვრის საფლავზე, ცეცხლი, რომელიც რამდენიმე წუთის განმავლობაში არ გწვავს, და ის ფაქტი, რომ იერუსალიმურ ცეცხლში მოხვედრილი არცერთი ნაჭერი რამდენიმე წუთის განმავლობაში არ იწვის, საეკლესიო სიწმინდეთა მკვლევართ, აძლევს საფუძველს ივარაუდონ ტურინის სუდარაში გახვეული მკვდრეთით აღმდგარი მაცხოვარის უკვე გამოღვიძებული იესო ქრისტეს სახე ვერონიკას თავშლის სახელით ცნობილმა ტილომა ირეკლა. ტილომ, რომელიც კვირა დღეს იესო ქრისტეს საფლავთან მისულ მარიამ მაგდალინელს და მენელ საცხებლე დედებს მაცხოვრის სხეულის ნაცვლად დახვდათ.